Sportista da ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლადო ვარძელაშვილი საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრების მწვრთნელებს შეხვდა. მინისტრთან შეხვედრაზე საუბარი რაგბის მხარდაჭერის სახელმწიფოს შესრულებაზე და ეროვნული ნაკრების სამომავლო გეგმებზე იყო. მილტონ ჰეიგი და მისი თანაშემწე კრის გიფსი საქართველოში გუშინ ჩამოვიდნენ. ეგი საქართველოს რაგბის კავშირთან ოფიციალურად კონტრაქტს 23 იანვარს 2+2 სისტემით გააფორმებს. აღსანიშნავია, რომ ნაკრების გარდა ახალზელანდიელი სპეციალისტები აკადემიაშიც იმუშავებენ და პარალელურად ქართულ მწვრთნელებს გაუწევენ კონსულტაციებს. Ეს გავიცანოთ ახალი მწვრთნელი რომელიც იმუშავებს ჩვენს ნაკრებში და ჩვენი მედი გვაქვს ჩვენ ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე იმაზე თუ როგორ მოხდება სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობა რა პროგრამა დამტკიცდა სახელმწიფოს მხრიდან გულთხარით რომ 4 წლიანი პროგრამა დამტკიცდა ისევ რაგბის განვითარებს რომელშიც 20 მილიონს დახარჯებს სახელმწიფო Great honor to be მოხარულება რომ საქართველოსში ვიმყოფებით დღეს ჩვენ სპორტის მინისტრს შევხვდით და ვისაუბრეთ ყველა იმ გეგმაზე, რასაც საქართველოს ეროვნული ნაკრები მომავალში განახორციელებს. ჩვენ გავაგზავნებთ მუშაობას იმისათვის, რომ საქართველოს მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებმა კიდევ უფრო დიდ შედეგებს მიაღწიოს რაგბის სამყაროში.